რომელ სკამებთან ვიმეგობრებდი სკამი რომ ვყოფილიყავი? რა? ამ სკამთან აუცილებლად ვიმეგობრებდი. შესაძლოა საუკეთესო მეგობრებიც ვყოფილიყავით. ამასთან მაინც და მაინც ახლო ურთიერთობას არ დავიჭერდი. ეს იქნებოდა ჩემი ნაცნობი. ამ სკამებთან ძალიან ახლო ემოციური ურთიერთობა ვერ მექნებოდა, მაგრამ სადღაც ეს რომ მიდიან გასართობად, რაღაც აი ესეთი ურთიერთობა გვექნებოდა. ჩემს საიდუმლოს ამ სკამებს ვერ მოვუყვებოდი ბუდიში. მაგრამ აი ეს იქნებოდა ჩემი მესაიდუმლე, იქნებოდა ჩემი soulmate-ი, საუკეთესო მეგობარი სამუდამოდ. შეხედეთ. თვით სიყვარული, თვით მეგობრობა, თვით სულიერება. აი ეს ზურგს უკან მჭორავს. ვუყურებ და ვიცი, რომ ზურგს უკან მჭორა, ამასთან არ ვიმეგობრებ. შეიძლება სთორებზე მიპასუხონ, რაღაც მივწერო, ცოტა რაღაცაზე გავიცინოთ, მაგრამ მეტი არაფერი. აი ეს ნერვებს მიშლის. არა, არ ვიმეგობრებდი. ამასთან აუცილებლად ვიმეგობრებდი და ამასთან აუცილებლად ვიმეგობრებდი და ვმეგობრობ კიდეც. აი ძალიან კაი ტიპია. ეს ვერ მიტანს და არც მე მეხატება გულზე. არა, არ ვიმეგობრებდი. კომენტარებში დამიწერეთ ნივთები, რომლებზეც მსგავსი ვიდეო შემიძლია გადავიღო.